გაგრძელებთ ძალიან კარგი და საინტერესო თემით. ჩვენ მუდმივად საუბრობთ ხოლმე და სულ ამახვილებთ ყურადღებას. ყოველ შემთხვევაში ჩვენი სამეული, რასაც მე შევწრებდი, იმაზე რა მნიშვნელოვანია ჩვენთვის მომავალი თაობა. ადამიანები, რომელსაც დგას ჩვენი ქვეყანა, რომელსაც შევციცინებთ იმედის თვალი და ნამდვილად გჯერა, რომ ისინი რაღაცა შეძლებენ და ეს ადამიანები ბავშვებს ვერ უწოდებთ მათ, იმიტომ რომ აი მგონია რომ ზოგდიძე უფრო მეტად ტყუიანურად აზროვნებენ ხშირ შემთხვევაში. ეს ადამიანები თავიანთ წარმატებით ყოველთვის გვაოცებენ ხოლმე და ახლა გვინდა რომ გაგაცნოთ ერთ-ერთი ასეთი ნენე ჟვანია, მე-12 კლასელი გოგონა, რომელიც ჩაირიცხა ჰარვარდში და ძალიან მალე სწორედ იქ განაგრძობს სწავლას. თუმცა მხოლოდ ჩაირიცხა არა, მრავალათასიანი დაფინანსება მოიპოვა. კიდევ ერთი თუმცა მხოლოდ ჰარვარდი არ იყო ამ ჩამონათვალში, სადაც ნენე ჩაირიცხა და მოკლედ ჰარვარდი გადაწყვიტა. ჰარვარდი თავად გადაწყვიტა და ესეც რომ ხოლმე ფუფუნებაა, რომ აი ბევრ კარგ შორის ჰარვარდს აი მოდი იყოს ჰარვარდი, აი ეს ჰარვარდი. საკუთარი წარმატების შესახებ ახლა თავად ნენე მოგვიყვება. ნენე დიდი მადლობა რომ მოხვედი ჩვენთან. დიდი მადლობა. გილოცავ პირველ რიგში, ძალიან დიდი წარმატება. და დიდი პასუხისმგებლობაც ალბათ, ხო? ბეკუაში სწავლობს ნენე, ვინც არ იცის მათ ვუთხრათ, კიდე თუმცა გქონია რომ ყველამ კარგად გაიცნო უკვე ნენე და მინდა რომ დავიწყოთ თქვენი წარმატებით, როგორ მოხვედით აი აქამდე. თუმცა დავიწყოთ უკნიდან. ჰარვარდის გზას როგორ დაადგეთ? სინამდვილეში ანუ ჰარვარდი არც არასდროს არ ყოფილა გეგმა. უბრალოდ ისეთი ლოგიკა მქონდა რომ თუ ამერიკაში აბარებ, აუცილებლად უნდა ჩააბარო ჰარვარდში. იმიტომ რომ ანუ თუ ვერ მოხვდებოდი რამოდენიმე წელში იმას მაინც ვიტყოდი რომ მე ჰარვარდში მაქვს აპლიკაცია გაგზავნილი ცხოვრების რაღაც მომენტში. და რადგანაც არ ვალოდი, ანუ წერილის ბოლო წამამდე, ანუ სანამ გახსნიდი ბოლო წამამდე მეგონა რომ არ მიმიღებდნენ და როგორც კი მიიღეს ანუ სახე წამაშალა და მაგ მომენტში პირველი ემოცია რა იყო პირველი? პირველი ემოცია იყო სწორად ვკითხულობ თუ არა. იმიტომ რომ ანუ congratulations რო ხედავ ჰარვარდის წერილზე. ანუ congratulations კიდე ხო მილოცვა ეგრო არის კიდე ხო მაინც რაღაცა დაგიქვა, მაგრამ მე ხარ ძალიან ისე ბიუროკრატიული ტექსტი რო თან აი მანდ მე რა ცოტა გიფი იყო და თან ისეთი მომენტია რომ ხანდახან congratulations უწერენ ხოლმე wait list. ანუ თან უარს რო მოდინეთ ასიაში ვისაც ამენ. და ამიტომაც ანუ კითხულობდი და თან ვერ ვაანალიზებ რას კითხულობ მე და მე ვუწივი ჩემდას რომ მეთქი მიაწაი კითხეს სწორად კითხულობ თუ არა თქო. და მე მევწივი, მე ჩემი დაწევის, მე მევტირი, მე დედა ჩემეტერის, მე ყველა ვწივის, მე ყველა ვტირი. ჩვენ ვიწივლოთ იმდა. ჩვენ ვიწივლოთ უკვე, იმიტომ რომ ეს ნამდვილად იყო შოკის მომგვრელი ინფორმაცია და ყველა ძალიან გაგვიხარდა. ნენე, რამე ამბობდი რომ არ იყო ეს რაღაცა წერტილიო, რომელიც აი ჰარვარდიო და ასე შემდეგ, მაგრამ ეს არის უმაღლესი მწვერვალი თქვენთვის აი ამ ეტაპზე, სადაც აი მოხდით და ცოტა ხანი ამოისუნთქებ და დაისვენებთ. ანუ კი ამოვისუნთქებ და დავისვენებ, არა მგონია. ჩაისუნთქებს და შეუდგება სწავლას. ხო, ანუ ჰარვარდი რაღაც ხურევ, რაღაც აბსურდული წონაც არის და თან ეს რაღაცა სიმსუბუქის გრძნობაც, იმიტომ რომ თითქოს ჰარვარდში მოხვდი და რაღაც ხურევ მომავალი დაგეგმილია, ხო? მაგრამ სინამდვილეში წარმოდგენა არ მაქვს იქ რო ჩავალ რა მოხდება და ჩემი ცხოვრება როგორ გაგრძელდება. კიდე მეორე ამბავი, ანუ უბრალოდ რომ ჰარვარდ დამთავრებული ქვია და მეტი არაფერი, ეგეც ხო რა ამთავრე ჰარვარდი და მე რა თუ სახში გიდევ სიტყვაზე რაღაცა ეგ დიპლომი გიდევ. ხო, მაგრამ აი ვისუნდებ სახში ეს ჰარვარდი. მაგრამ ანუ უბრალოდ ვამბობ, ანუ ხა ვუტრირებ რა. აი ეს გითხარი, სწორედ ეს მეინტერესებს. ჰარვარდში მოხვდით, მაგრამ რა უნდა ისწავლო? მოხვდით კარგი. გავერია უცე. ჰარვარდში მოხვდი კომპიუტერული მეცნიერებებისა და ფიზიკის ბაკალავრიატზე. და კომპიუტერულ მეცნიერებას და ფიზიკას ვისწავლე ერთ დროს. მედანათი ეს ძალიან გაგვეუდება აი აქ. ნენე, თქვენ წარმატება არ დაწყებულა ჰარვარდიდან და ეს მე აღნიშნე ჩვენ შესავალში. მინდა რომ უბრალოდ მოგვიყვეთ აი თვითონ ეკვეს სკოლაზე, აი ამ წარმატებებს რომელსაც არაერთ ტურნირში მიგწევიათ, ხო? აი საიდან დაიწყო, როდის აღმოაჩინეთ თქვენი რაღაცა განსაკუთრებული უნარი, როდის ჩაერთეთ ამ კონკურსებში და ვინ მიიღო ყველაზე დიდი როლი ამაში? სინამდვილეში, ანუ ბეკუაში რატო ჩავაბარე ეგ არც მახსოვს, მაგრამ მე ახლავით მე-9 კლასში, სკოლაში რო ვიყავი, მგონი ადრე მინდოდა გაკვეთილიდან წამოსვლა თუ რაღაცა ეგეთი და დერეფანში შემხვდა ჩემი სასწავლო ნაწილი. ადამიანი რომელიც წლების განმავლობაში გვერდში მედგა სინამდვილეში და მან პირველად ჩამომთავაზა რომ ტურნირები მეცადა. და ეს იყო ანუ დაუგეგმავი ნაბიჯი, მაგრამ პირველად რო ვცადე ტურნირი და რომ მივხვდი როგორ მოვწონდა და უკვე საქართველოს ნაკრებშიც რომ მოხვდი, მე გადაწყვიტე რომ ეს იყო რაღაცა რაც მინდოდა რომ წლების განმავლობაში გამეგრძელებინა. იმიტომ რომ სადაც სკოლაში უბრალოდ ვსწავლობდით და ვშოთ თუნდაც ფიზიკას ან ბიოლოგიას რაღაცა წიგნების დონეზე, ტურნირებმა მომცეს შანსი რომ ჩემი განათლება და ჩემი ძლიერი მხარეები უფრო კარგად გამომეჩინა.
შემდეგ უკვე გავიდა წლები, გადავწყვიტე რომ ყოველ წელს უნდა გამოვსულიყავი და წელსაც მეოთხედ ბოლოს სამწუხაროდ მომეწავს საქართველოს ნაკრებში ყოფნა. და ივლისში წავალთ საქართველოს ნაკრები რუმინეთში და იმედი მაქვს კარგად ვიასპარეზებთ. რუმინეთში მე გადახვალ ეხეთ ამერიკაში ძალიან ხო ისა აპლიკაციის მოთხოვნები რა იყო თვითონ და შევსება, მაგრამ აი ეს კიდე ცალკე ხელოვნება და ხელობა და რაღაც ჯანდაბაა მოკლედ რაც კიდე ცალკე ჯაფას მოითხოვს ხოსეა. ამერიკული აპლიკაცია საქართველოსთან შედარებით არის რაღაცა აბსურდულად გრძელი, იმიტომ რომ ჩვენთან ეროვნულებს წერთ და მე რეიტინგულად ნაწილდებით ლოგიკურად სხვადასხვა უნივერსიტეტებში. ამერიკა გთხოვს რომ წერო ორი გამოცდა თუ ხარ საერთაშორისო მოსწავლე, პირველი არის ამერიკა ეროვნულები, მეორე არის ინგლისურის ტესტი. მაგის შემდეგ უკვე გადადიხარ ესეების წერაზე და თითოეულ უნივერსიტეტში შეიძლება ჰქონდეს ერთი ესე და შეიძლება ჰქონდეს 11 ესე. მე თავშივე დავიბენი, საერთაშორისო სტუდენტი რას ნიშნავს? არა, ზოგ სამ ხომ მეგონა რაღაცა სტატუსი. ამერიკელებს ინგლისურ იმას რა ქვია, ტესტებს არ თხოვენ. ჩვენ გთხოვ და თან დაფინანსებებით სხვანაირად ნაწილდება და აპლიკაციაზეც, ანუ წერია ამერიკელი ხარ თუ არა. იმიტომ რომ ანუ რაღაცა კერძო რაოდენობის ადგილები აქვთ ორივე დაჯგუფებისთვის. რამდენი ესეს დაწერა მოგიწია? ჯამში? ჯამში მომიწია ალბათ 40 ესემდე. რამდენი ხანი იყო ამ 40 ესესთვის გამოყოფილი დაახლოებით? კვირა ნახევარი. ოღონდ. Oh my god. ანუ მე ძალიან გვიან მომიწა ყველაფრის გაკეთება და ერთ-ერთი ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი ესე არის common app ესე ქვია. ანუ common app-ით აგზავნი და common app-ს აქვს თავისი 650 სიტყვიანი ესე. და იმდენად გვიან მომიწია რომ ერთი კვირით ადრე დავიწყე და მეახლობით 2 დღეში აი 48 საათის განმავლობაში არ მეძინა და მაგ დროში დავწერე მთლიანად ჩემი ესე. და თემები რა არის? თემები common app ესე არის რომ ცხოვრების ისტორიაზე უნდა მოყვე 650 სიტყვაში. საკუთარ თავზე? რაღაცა მნიშვნელოვანი, რაც შენ ხდის და დანარჩენი უკვე სხვადასხვა კოლეჯებს აქვს სხვადასხვა ესები. შეიძლება იყოს ჰარვარდისთვის მაგალითად იყოს რაღაცა ინტელექტუალური განმავითარებელი შემთხვევა, მაგრამ ასევე არის ანუ უფრო ასე ვთქვათ, ადვილი ესები, როგორც არის დავშოთ შენ საყვარელი წიგნი, შენ საყვარელი სიმღერა. და დაამტკიცო შემდეგ არგუმენტებით რატომ, ხო? მთავარი, აი გასაგებია რომ ძალიან ბევრი იშრომე იმისთვის, რომ აქამდე მისულიყავი, მაგრამ მთავარი რისი დამსახურებაც არის ის, რაც ხარ შენ. ალბათ იმისი, რომ მალევე გავაანალიზე ჩემი ძლიერი მხარე რა იყო და როგორ უნდა გამომეყენებინა იმისთვის, რომ საუკეთესოდ გამომეჩინა თავი. ესედან გადმოაქართულა, ახლა რაც გააგზავნა. მე შედარება მომივიდა ასე დღეს ბევრჯერ ვახსენე საკუთარ რეკორდებს ხის მეთქი ლაშატალახაძესთან გავავლე პარალელი, მაგრამ აი კიდევ გეგმა, რომელიც აი აუცილებლად ჰარვარდის შემდეგ უნდა შეესრულო. პროგრამა მაქსიმუმი. ეხლა იტყვის რამდენიმე წლის შემდეგ სულ არ ველოდი ეს სულ შემთხვევით ეხა ნასაში მუშაობ ან რაღაც ასე სიმამდვილეში გეგმა არ მაქვს. ანუ უბრალოდ მინდა რომ ეს 4 წელი თავიდან ბოლომდე ყველანაირი რაღაცა მაქსიმუმი მიიღო. ხა მოლოდინის გარეშე გამოვიყენო იმისთვის რომ ჩემი თავი განვავითარო და საუკეთესო ვერსია შევქმნა ჩემი თავის. საქართველოში სწავლას განიხილავდეთ? კი, იყო დროის მომენტი, როდესაც განვიხილავდი, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში განვიხილავდი, იმიტომ რომ ჩემი ოჯახი იყო წინააღმდეგ ამერიკაში ჩემი წასვლის, იმიტომ რომ ძალიან შორია. ამიტომაც წლების განმავლობაში უნდა მესწავლა საქართველოში. და რომ მივხვდი, რომ არ იყო სამწუხაროდ რაღაცა საგანმანათლებლო დაწესებულება, რომელიც იმ შანსებს მომცემდა, რომელსაც ვეძებდი, ან იმ ლაბორატორიულ შანსებს მომცემდა, რომლებსაც ვეძებდი, მე უკვე გადავწყვიტე, რომ სხვაგანაც უნდა მეძებნა სასწავლო ადგილი. ბოდიშს გიხდი, შენობით მოგმართავდი, ძალიან ხშირი კომუნიკაცია მაქვს მოზარდებთან და მიჩო ესე ვარ შეთანხმებულები და მიჩვეული ვარ და ესე გამომივიდა ახლაც. და მინდა გთხოვო რომ აი მოზარდებს, რომლებსაც მსგავსი გეგმები აქვთ, აი უთხრა, ურჩიო რამე, რა უნდა ქნან, რას უნდა მიაქციონ ყურადღება და რომ ეს შესაძლებელია. უნდა მიაქციონ ყურადღება ყველაზე დიდ ფაქტორს, რომელიც მათ სხვებისგან განასხვავებს. იმიტომ რომ სინამდვილეში, როდესაც ლაპარაკი მიდის მეახლობით 60000 აპლიკანტზე და ამ 60000-დან 40000 აქვს უმაღლესი ქულები გამოცდებში, გამოცდის მაღალი ქულა ან დაბალი ქულა თქვენს აპლიკაციას არც აფუჭებს და არც აკეთებს. ანუ უბრალოდ ერთი პუნქტი არის, რომელსაც შეხედავენ, რაღაცა ზღვარს გადაცდება და მე თავს დაანებებენ. ამიტომაც ესები არის ყველაზე კარგი შანსი და ეს extracurricular activities, ანუ სკოლის გარეთ აქტივობები არის ყველაზე კარგი გზა, რომ გამოაჩინოთ თქვენი განსხვავებული ხასიათიც და ასევე ის ფაქტი, რომ
თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც მათ საგანმანათლებლო გარემოს გაუძლებს. ყველა ადამიანი განსხვავებულია, ყველა ადამიანი უნიკალურია, ნუ საერთოდ ფირცმენა საკუთარი თავის ალბათ. რა თქმა უნდა და ხო ამის აღმოჩენა, გათავისება და რაც თავარია ამის არ დაბლოკვა გარეშე ჩარევების მიერ. ყველა შესაძლებლობები ჩვენ ნენე ძალიან იმადლობა კიდევ ერთხელ მადლობა რომ მოხვედი და მეც ერთი თხოვნა უნდა მექნება ნათიას მსგავსად რომ აუცილებლად დაუბრუნდე შენს ქვეყანას როცა იქნება, მაგრამ აი აქ უნდა ყავდეს ისეთი ადამიანები როგორი ჩვენ ხარ. წარმატებას გისურვებთ. რაღაცას რაღაცა გავხაჩავთ ცოტას და მე რაღაცა. მანამდე დაგახვედრებთ რაღაცას. დავიწყებით რა დაგახვედრებთ. წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა. ახლა ეწება ასე თქვა